საქართველოს ბუნება ბევრი პრობლემის წინაშეა. Დღეს ორიენტ სიტყვა ბრაკონიერობის შესახებ, რომლის დონემ ბოლო ხანს მეტად მოიმატა. Ყველაზე აღმაშფოთებელი ისაა, რომ ბრაკონიერები დაცული ტერიტორიების იერიშზეც გადავიდნენ. Ამ ცოტა ხნის წინ შესანიშნავ დირექტორს ლაგოდეხის დაცული ტერიტორიებისა ყუმბარა ჩაუდგეს ასაფეთქებლად. Ვინც არინდობს უკანასკნელ ირმებს, უკანასკნელ ნიამორებს, უკანასკნელ ჯეირანს, ის არავის არ დაინდობს. ამდენად, ჩემი აზრით, სასწრაფოდ გასამკაცრებელია ბრაკონიერებასთან ბრძოლისათვის, როგორც საკანონმდებლო ბაზა, ასევე კანონახსრულება.